თეგეტას საახალწლო კამპანია ზრუნვას და მის უდიდეს ძალას მიეძღვნა. ახალი წელი ალბათ ყველაზე კარგი დროა იმისთვის, რომ დიდმა კომპანიებმა ან თვითონმა ჩვენგანმა ერთმანეთზე ვიზრუნოთ და ერთი მზრუნველი ქმედები ცუსი ცხოვრება უკეთესობისკენ შევცვალოთ. Სწორედ ამ იდეაზე იყო დაფუძნებული კამპანიის კულმინაცია ზრუნვის კედელი, რომელშიც 300-ზე მეტი ბენეფიციარის სურვილები გავაერთიანეთ და ჩვენმა თანამშრომლებმა თეგეტას გუნდის წევრებმა თვითონ აირჩიეს საკუთარი ადრესატები. ერთი სიამოვნება იყო იმის ყურება, როგორ ეცნობოდნენ მათთვის უცნობი ადამიანების წერილებს, შემდეგ მათთვის საჩუქრებს ეძებდნენ, არჩევდნენ, ყიდულობდნენ, ფუთავდნენ და იყო ზრუნვის დღესასწაული. ძალიან გვიხარია, რომ მოვახერხეთ 300-ზე მეტი ადამიანის გახარება საახალწლოდ და მათთვის წლევანდელი ახალი წელი უფრო ჯადოსნური გავხადეთ.